დევანდელი დღეს სამწუხაროდ გათენდა თბილისში ისე რომ ერთ-ერთ ტაქსის მძღოლს ხელი გამოჭრეს. მრავალი ასეთი ფაქტია, როდესაც თბილისელები უკვე თავის ოჯახის წევრს ისე უსაფრთხოდ ვეღარ უშვებენ ქუჩაში, მანქანას ვეღარ ტოვებენ. მანქანას ვეღარ ტოვებენ. მიყურადების გარეშე აკუმულატორების ამოცლა, ჩანთების წართმევა, საბურავების დასლა და ასე შემდეგ. ვინ დაიწყეთ საუბარი რომ ტაქსის ღული იბატონ საშინელება და ჩვენი ყველას აუცილებლად დავაკავებთ. ეს ყოველთვის ხდებოდა და მომავალში სამწუხაროდ მოხდება. ეს არ ხდება მხოლოდ საქართველოში, არ ხდება მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში ან თბილისში და ქალაქში, არამედ ხდება ყველგან. გაჩიქება თქვენს განსხვავებულ საუბარს რომ მშობლები საქმიდან ვეღარ უშვებენ. ესაც აბსურდულია, როგორ გითხრათ. ახლა მე შემიძლია იგივე გითხრათ, რომ აი მშობლები მოუწოდებენ ბავშვებს რომ არ შეხვდნენ ნაციონალური მოძრაობის წევრებს. მან თავი არიდო. ხო არასერიოზულ იქნება, ხო ასეთ საუბარი, ხო? იგივეა რა, დაახლოებით. ეგეთი მშობლებიც არსებობენ რა, ხთა მე. მართალია.